თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. დაქალის შეყვარებული ხელშეუხებელია და გამორიცხულია მასთან რაიმე ფლირტის გაბმა. ძმაკაცებმა კი შეიძლება ერთგალს ეჩალიჩონ. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. გამარჯობა. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის პირდაპირ ეთერში FM 7.9. დღევანდელი გადაცემა მთლიანად მიეძღვნება ისეთ სუბკულტურულ ჯგუფს, როგორიც არის დაქალი. შესაბამისად სადაქალო. დაქალი მდედრობითი სქესის არსებაა, რომელიც გარკვეულ ემოციურ კავშირს ამყარებს სხვა მდედრობითი სქესის არსებასთან. ედაქალება არის ზმნა, ხოლო კრებითი სახელია სადაქალო. დაქალთა შორის ემოციური კავშირი გულისხმობს ერთმანეთის კალთაში ჩაჯდომას, რაც არანაირად არ აღიქმება ძმაკაცებისგან განსხვავებით ბისექსუალურ გამოხდომად. როცა დაქალები ერთმანეთს ეფერებიან და საჯაროდ აქებენ, მათი წამოზრდილი ძუძუების გამო ან სხვა რამის გამო. ეს ლესბოსელობას არ ნიშნავს. აი იგივე რომ შეგხვდეთ მაგაცებში, მაშინ ჩათვალეთ რომ საქმე გვაქვს პიდარასტიზმთან. კარგი დაქალობა ასევე ნიშნავს მენსტრუალური ციკლების სინქრონიზებასაც, ერთმანეთისათვის პირადი მოხმარების ნივთების დაუნანებლად გაყოფას, ტუალეტში ერთად სიარულს. არსებობს დაქალთა ქცევის კოდექსი, რომელიც სრულიად არარაციონალურია, თუმცა თაობიდან თაობას უცვლელი სახით გადაეცემა. არ არსებობს ბიჭი, რომელიც დაქალს მეორე დაქალის ღირსად მიიჩნევს. დაქალებისათვის ყველა კაცი ერთნაირია, ხოლო სახელი აქვს სხვადასხვა. ისევე როგორც ყველა კაცისათვის ყველა ქალი ერთნაირია, უბრალოდ სახელი აქვს სხვადასხვა. ამის გამო დაქალები დაქალის შეყვარებულს ყოველთვის ამადლიან მათ თავს. მიუხედავად უღირსობისა, დაქალის შეყვარებული ხელშეუხებელია. მეტიც მისკენ გახედვა გარდა ძმურისა არ შეიძლება. ბუნებრივია გამორიცხულია მასთან ნებისმიერი სახის ფლირტის გაბმა. მაგრამ დაქალი მაინც იჭერს ეროტიკულ მზერას დაქალის შეყვარებულისაგან, როცა მას ძალიან მოკლე კაბა აცვია, ან დეკოლტე, ან უხერხულად არის გადახრილი, ან სულაც ფეხების შემთხვევით რა თქმა უნდა ბჭყალებში უხერხულად აქვს გადაშლილი მის წინ სავარძელში. ამ ეროტიულ მზერას წესიერი დაქალი გაუცებული სახით პასუხობს მიმიკით. შენ ხომ არაფერი გეშლება ბიჭო. მერე ამ მზერას, წველ მზერას იგი გულში იმარხავს და მოგვიანებით ხოლოდ ჩერეს დაქალს გაუნხელს. ნუ ახლა დაქალი შეყვარებული თუ ძალიან მაგარი ბიჭია და კარგი მანქანაც უმაგრებს ზურგს, მაშინ დაქალობის კოდექსის დედაც ჯეკ და დაქალობაში ატაშოლიც მოსულა. ამის შემდეგ ბიჭი თუ მართლა ნორმალურია და მსუყე ოჯახიდანაც არის, ჭკვიანმა დაქალმა რა თქმა უნდა მისი დაქალი ეგრევე უნდა დაიკიდოს. მაგრამ არის ისეთებიც, რომლებიც ამანკეს არ წამოეგებიან. ასე დროს დაქალის შეყვარებულს ეკისრება არ გახედოს იმნაირი თვალით გოგოს მეგობრებს და აიღოს პასუხისმგებლობა შეყვარებულის მთელი სადაქალო კვირაში ერთხელ მაინც დაპატიჟოს ყავაზე ან სულაც შაურმაზე. დაქალთა ინდივიდუალურ განვითარება გამორიცხულია. დაქალების განვითარება მხოლოდ ჯგუფებად არის შესაძლებელი. დაქალები როგორც წესი მოგვიანებით ერთმანეთს დასცილდებიან. როგორც იტყვიან, სადაქალოები კი არა, იმპერიები ინგრევა. დაქალების შემდგომ როგორც წესი მტრები ხდებიან, ან უბრალოდ ნაცნობები. ყველაზე კარგ შემთხვევაში კი ისინი ხდებიან მეჯვარეები, ან ბავშვის ნათლიები. თუმცა ნათლობა არ ნიშნავს ცხრათაობის ნათესაობას. ის ხშირად პირველ 10 წლეულში მთავრდება. გავრცელებული აზრის თანახმად ყველა სადაქალოში არის სუსტი რგოლი. სადაქალოში შეღწევა მხოლოდ მისი მეშვეობით შეიძლება. თუმცა თქვენს ადგილას მე ამას არ ვიზამდი, რადგანაც ეს ისეთი კასტაა, შეიძლება არ მიგიღონ, გაგლანძღავენ, თავზე დაგესხმებიან. თუმცა როგორც ამ კავშირიდან გადიხარ, შემდეგ ერთმანეთს დაერევიან. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს რადიო ძველი ქალაქის ტალღაზე FM 7.9 ყოველდღე შაბათ-კვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.